ვინმე ქალი ყველა დედას მინდა მიულოცოთ ხევანდელი დღე, განსაკუთრებით იმ დედებს, რომლებიც თავიანთ ოჯახებს, თავიანთ ქვეყანას არიან დაშორებულები. სიმბოლურად გადავწყვეტეთ, რომ დღეს მოვაწყოთ მსვლელობა ქართლის დედისკენ. ქართლის დედა, ეს არ არის უბრალოდ სიმბოლო, ეს არის მარადიული შეხსენება ქართველი ერისთვის, რა ისტორიული ფუნქცია ქონდა ყოველთვის ქართულ დედა საქართველოს ისტორიაში. დედის როლი, მისი მნიშვნელობა იყო სრულიად განსაკუთრებული ფენომენი ყოველთვის ჩვენს ისტორიაში, დღევანდელობაში, ასეა ჩვენთვის ქრისტიანდემოკრატებისთვისაც. და ამიტომაც ჩვენი სოციალური ინიციატივები ძალიან დიდი ნაწილი, სადაც მიმართულია ქალის, დედის და ზოგადად ოჯახის პირობების გაუმჯობესებისათვის ქვეყანაში, ეს არის ფასეულობა, ღირებულება, რომელიც ჩვენი აზრით არის დიდწილად განმაპირობებელი ფაქტორი ძლიერი სახელმწიფოს არსებობისა, ძლიერი ოჯახი. ყველა დედას მოლოცავ. დედის დღეს ვუსურვებ ბედნიერ დედობას. ჩვენ გვინდა ჩვენი პატარა მწირი აქციით აღნიშნოთ ეს ლამაზი დღე.